ეს შეხვედრა მიზნად ისახავდა არჩევნების შეფასებას, პროცესის შეფასებას. ეს შეხვედრა მიზნად ისახავდა იმის აღნიშვნას, რომ გუშინ იყო ისტორიული დღე საქართველოს ისტორიაში, საქართველოს დემოკრატიული განვითარების ისტორიაში, რადგან პირველად ჩატარდა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები თავისუფალ და დემოკრატიულ გარემოში. ისახავდა აგრეთვე მიზნად მიგვეწოდებინა მართვის საბოლოო შედეგები, რომლებიც ამ მომენტისათვის არის ცნობილი CSKO-ს მხრიდან და გარდა ამისა მოგვესმინა მათი შეფასებები არჩევნების დღის შესახებ. ძალიან ბევრი საელჩო არჩევნებს აკვირდებოდა და სწორედ მათგან გვაინტერესებდა გაგვეგო პირველ რიგში, როგორ ჩაიარა ამ პროცესმა იმ საარჩევნო უბნებზე, რომლებზედაც ისინი იყვნენ და საერთოდ როგორ აფასებენ მთელ არჩევნებს. მათი მხრიდან, ვინც ესწრებოდა არჩევნებს ამა თუ იმ საარჩევნო უბანზე, აღინიშნა, რომ არანაირ დარღვევას ადგილი არ ჰქონია და ყველაფერმა ჩაიარა მშვიდ და ძალიან კარგ ვითარებაში. ხოლო რაც შეეხება შეფასებებს, ამ შეფასებებისგან ჯერ ასაკურველია, ელჩები თავს იკავებენ, რადგანაც საბოლოო შედეგები ცნობილი არ არის, მაგრამ იმ ცირეოდენი დარღვევების გარდა, რაც არის ცნობილი, ფაქტიურად არანაირი კრიტიკა გამოთქმული არ არის. და ყველა მათგანი აღნიშნავს, რომ არჩევნები იყო მართლაც სამართლიანი, მშვიდი და ნამდვილად შეუწყო ხელი საქართველოში დემოკრატიის გამტკიცებას. დღის ბოლომდე იქნება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან ელოდებიან კონკრეტულ გადაწყვეტილებას, კონკრეტულ განცხადების ტექსტს. შესაძლოა იყოს ეს ყველაზე გვიანი ხვალ, ისევე როგორც ევროკავშირის ერთობლივი განცხადება. დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, რომ იქნება ხვალ და საუბრების დროს გამოიკვეთა, რა თქმა უნდა, რომ განწყობა, დამოკიდებულება, ის რაც მოხდა საქართველოში, ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, აი სახება დედაქალაქებიდან და არა ადგილზე საელჩოების მხრიდან. ეს კიდევ ერთხელ განსაზღვრავს, ადასტურებს მნიშვნელობას იმ წინ გადადგმული ნაბიჯისა, რომელიც განახორციელა საქართველომ და მისმა ხელისუფლებამ დემოკრატიის, ევროინტეგრაციის და ევროატლანტიკური ინტეგრაციის თვალსაზრისით.